ერთი კაცების გაუპატიურებაზე მინდა გითხრათ რა პეტრე, არ სიამოვნებს საერთოდ საზღვრება გულის ამრევია, მაგრამ მე გეხსოვნებათ ეს ლოურენსი პოლკოვნიკი. კი. ინგლისის დაზვერვა, პირველი მსოფლიო ომი. ლოურენს არაბიელი. ხო, და დაიჭირეს თურქებმა. ერთ-ერთ ციხეში შეიპარა, ნუ ციხესიმაგრე იყო აღარ შემოტყული იყო და ჯერ აწამეს, არ გატყდა. რვა თურქმა გააუპატიურა. არ გატყდა სულიერად. დედა უტირა მერე მთელი სამხედრო ბაზას გამოიქცა იქედან. არ უნდა გატყდე, არ ვიცი რამეა, მინდა რომ გაუტეხავები. თეთრაძე არ გატყდა, აი მართლა გეუბნებით, აი ეს გულის შეტევას შეეწირა. გმირი კაცი. ეს კაცი მართლა მოკვდა და მე ექიმებს ვკითხე და თურმე აი 10-დან 8 შემთხვევაში კვდება ადამიანი აუტანელი ტკივილი ყოფილა, სწორ ნაწლავზე ძალადობა, აუტანელი ტკივილი და კვდებიან ადამიანები მაგაზე. სფინქტერი რო იხევათ? ხო, ტკივილების სირცხვილია კვნესა. აი ესეთები მაინც იყავით, არ ვიცი მე ქურდები ხართ თუ ვინ ჯანდაბები ხართ, იქ მე დიდი პატივისცემელი არასოდეს არ ყოფილვარ ამ ესე ვთქვათ ფენისადმი, მაგრამ არ ვიცი რა, მე ბევრი არ მინდა ამაზე ვისაუბრო, არ დავიკვნესავდი არასოდეს, რა ვიცი.